საქართველოს პრეზიდენტი საქართველოში მოქმედ ბანკებს საზოგადოებაში სერიოზული ანტისაბანკო განწყობის ჩამოყალიბების შესახებ აფრთხილებს, როგორც მიხეილ სააკაშვილმა გუშინ. ეროვნული ბანკის საკასო ცენტრის გახსნაზე განაცხადა, ხვდება ადამიანებს, რომლებიც ბანკების მიერ ბინების წართმევის შედეგად ქუჩაში დარჩნენ. ამიტომ პრეზიდენტმა ბანკებს იპოთეკურ სესხებთან დაკავშირებით დიდი სიფრთხილისა და ბევრი ფაქტორის გათვალისწინების დრო მოუწოდა. გარდა ამისა, გუშინ მან ლაზიტაში ბრიტანული სამართლის დანერგვა დაანონსა. მისი განცხადებით, ლაზიტაში კომერციულ ტრანზაქციებზე ბრიტანული სასამართლო შემოვა. ლაზიკაში კომერციულ ტრანზაქციებზე შემოვა ბრიტანული სამართალი. ძალიან დიდ ექსპერიმენტზე შემივიდივარ. იმისათვის, რომ მივიღოთ კომერციულ ტრანზაქციების აბსოლუტური დაცულობა და გარანტირება პირველში ქართველი და მათ შორის უცხოური ინვესტორების. ძალიან მაგარი რაღაცა ხდება. საქართველოს საბანკო სექტორი ერთ-ერთი ყველაზე მაგარი სექტორი ჩვენი ეკონომიკის. აღმოჩნდა და ეს ილია ჭავჭავაძემ დაამტკიცა ჯერ კიდევ, რომ ქართველებს სისხლში აქვთ ბანკირობა და შეუძლიათ ეს საქმე. საერთაშორისო მასშტაბით სხვა შორის საქართველოს ბანკის აქციები ძალიან მაგრა კორტირებს ლონდონში, ძალიან ბევრ ნავთობიან და გაზიან ქვეყნის ბანკებს გადაუსწრო.